სამყარო მშვიდობის სამეგობრებო, თქვენ მოგვდით ტაროს ხელოვნების გვერდზე, ჩემი სახელია მარია და დღეს გვექნება საჯარო გაშლა თემაზე, კვირის მთავარი ენერგიები თქვენს ცხოვრებაში. დიდი ხანია მოკლე გაშლები არ დამიდია, ამიტომ მოდი გავაკეთოთ, დავიწყოთ პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი. კვირის მთავარი ენერგიები თქვენთვის და რა გამოწვევები გექნებათ. აირჩიეთ ამ ორი ვარიანტიდან ერთ-ერთი და ჩვენ დავიწყოთ გაშლა. მოგესალმებით პირველი ვარიანტი, ვნახოთ რა ხდება თქვენთვის. დღეიდან ერთი კვირის განმავლობაში შეიძლება გქონდეთ ცოტა ემოციურად რთული პერიოდი, მაგრამ თუ შეძლებთ რომ გონება გაანთავისუფლოთ, ზედმეტი არასაჭირო აზრებისგან, უაზრო ფიქრებისგან, რაღაც გაზვიადებული ემოციებისგან, ხო? Შეძლებთ რომ ესე რომ ვთქვათ, გაანთავისუფლოთ თქვენი თავი უძილობისგან, დახლელობისგან, ხო? შეიძლება რაღაც გარკვეული საკითხები იყოს თქვენთვის ბუნდოვანი და არ გქონდეთ სრული სურათი. ვერ ხვდებოდეთ ზუსტად რა არის, რა ხდება, როგორ არის და ის იწვევდეს თქვენში დაბნეულობას. ამის გამო შეიძლება ფიქრობდეთ, რომ ემოციური დაძაბულობები იქმნება, ემოციური სტრესი იქმნება, თუმცა არც იმდენად, რამდენადაც ეს თქვენს გონებაში შეიძლება იყოს აღქმული. ამ კვირის განმავლობაში სხვათა შორის ძალიან ბევრი საინტერესო იდეა მოგივათ, რომელიც შეიძლიათ გამოიყენოთ სხვადასხვა მიმართულებით, იქნება ეს საქმეში, თქვენს გეგმებში თუ სხვადასხვა ტიპის მიზნებში, რომლის ახორციელებას გსურთ. ყოველ შემთხვევაში ეს იდეები თქვენთან წამოვა ძალიან კარგად. რაც შეეხება იმას, თუ რა გამოწვევები გექნებათ ამ პერიოდში, ეს არის ემოციური აფეთქებების ნაწილი. შეიძლება გქონდეთ ზედმეტი გაზვიადებული გაბრაზება, რაღაცა, ხო იცით, რაღაცა აზრი, რომ ტვინს გვიჭამს და არ გვასვენებს და მე რაი რომ ვბრაზდებით, რაღაცა უეცარი ქაოსები მოხდება და ეს გვაბრაზებს და გვაღიზიანებს. აი ესეთი რაღაცები შეიძლება იყოს ამ კვირაში თქვენთვის და არ შეგაშინოთ ამ მდგომარეობამ, ეს არის დროებითი. უბრალოდ ეხლა არის ეს სიტუაცია, რომ ეხლა იქმნება რაღაცა ზედმეტად ბევრი საქმე და ყველაფერი ერთმანეთს ემატება. შესაბამისად, რაღაც ერთი კონკრეტული სიტუაცია კი არ შეიძლება იწვევდეს დაძაბულობას თქვენში, არამედ რამოდენიმე ერთად მოდი ესე ვიტყოდი და ყველაფერი ერთმანეთს მერე რომ ემატება, ეხლა რა თქმა უნდა, ზედმეტად ვხელავთ, ზედმეტად ემოციურად ვუდგებით და მერე არ იქნება სასიამოვნო მდგომარეობა, ხო? ამიტომ აკონტროლეთ თქვენი თავი და დაიგროვოთ ამ ემოციებს ეტაპობრივად ეცადეთ, რომ გამოუშვათ, რომ არ მოხდეს მერე ემოციური აფეთქება. მადლობა სიგრძით პირველი ვარიანტი ყურადღებისთვის, ჩვენ მეორე ვარიანტზე გადავალთ. მოგესალმებით მეორე ვარიანტი. ვნახოთ რა ენერგიები იქნება თქვენთვის დღეიდან ერთი კვირის განმავლობაში. ალბათ შეამჩნევდით, რომ რაღაცა ძალიან საინტერესო არკანებია თქვენს რეალობაში წარმოდგენილი ამ ერთ კვირაზე. პირველ რიგში გეტყვით, რომ ეს ერთი კვირა თქვენს ცხოვრებაში იქნება პირდაპირ მნიშვნელობით კოსმოსის ზანარეკლი. ძალიან მჭიდროდ იგრძნობა აქ თქვენს ენერგიებში პლანეტების გავლენა თქვენს ცხოვრებაში, ამიტომ სხვათა შორის კარგი იქნება თუ დააკვირდებით ზუსტად რომელი პლანეტა რა მდებარეობაშია, რომელ პოლარობას გადის, რა პროცესებს გადის, ხო, იმიტომ რომ ეხა იცით, რომ რეტრო მერკურია, კიდე რაღაცა პლანეტები რეტროვდება და ასე შემდეგ ყველაფერი ერთად თქვენზე გავლენას იქონიებს, სხვათა შორის საკმაოდ კარგად. იმიტომ რომ პირდაპირ მნიშვნელობით თქვენს გაშლაში იკვეთება, რაც ზემოთ არის, ქვემოთაც ის არის. შესაბამისად, აი ზუსტი დასახელებები რო წაიკითხოთ, მოდი ესე გეტყვით ამ პლანეტარული მდებარეობების და მათი გავლენების შესახებ თქვენ ზოდიაქოსთან მიმართებაში და თქვენი ასტროლოგიური რუკის მდებარეობის მიხედვით პირდაპირ ამოიკითხავთ ამ პასუხებს მოკლედ რა პროცესებს გადიხართ. აი ეს საინტერესო მინიშნება არის თქვენთვის. მეორე ვარიანტი გეტყვით, რომ აი ამ პერიოდის განმავლობაში ისეთი მშვიდი ენერგიის აღდგენის პროცესში იქნებით და ამავდროულად დაუსრულებელი საქმეების დამთავრების პროცესში. ბევრი ძველი სიტუაციები წამოიწევა წინა პლანზე, იქნება ეს ძველი ურთიერთობები, იქნება ეს ძველი პარტნიორები,
ძველი საქმეები ან დაუმთავრებელი საქმეები, რომელიც არ მიგიყვანიათ ბოლომდე, შესაბამისად მოგიწევთ ამ ყველაფრის მოგვარება და დაალაგება ეტაპობრივად, იმიტომ რომ ეს რაღაცა დიდ ვადებზე გაგეწელათ საკმაოდ. შესაბამისად გააზრებული კარგი იქნება თუ იქნება ეს მომენტები და ეს საკითხები, ხო? იმიტომ რომ ზუსტად კარმული მოbrunების პერიოდში ხართ. ვიღაცები აქ სამყაროსგან ცხონებს მიიღებთ დასაჩუქრდებით პლანეტებისგან წინამდებარე უხეშად რო ვთქვათ, კარგი გზებისთვის მოხდება თქვენი დასაჩუქრება სხვადასხვა საშუალებებით, რომელიც ძირითადად თქვენს ენერგიებთან იქნება დაკავშირებული. ალბათ დააკვირდებით, აქ ამოგვდის არკანი Temple of Fire, რაც გულისხმობს პირდაპირ იმას, რომ ზოგისთვის ეს იქნება მსგავსი როგორც ინიციაცია, ზოგისთვის ეს იქნება ამავდროულად მდგომარეობა, სადაც საკუთარ ტაძარს მოაჩენს, ანუ იპოვით თქვენი სიმშვიდის წერტილს, იპოვით თქვენს სამუშაო წერტილს, სადაც თავს კომფორტულად იგრძნობთ, ზუსტად გეცოდინებათ რა ქნათ, როგორ ქნათ, რა გააკეთოთ და როგორ მოიქცეთ, ხო? აი, ეს იქნება თქვენი გამოწვევა, რამდენად თქვენ სწორად გამოიყენებთ ამ პლანეტარულ გავლენებს ახლა თქვენს სასარგებლოდ, იმიტომ რომ ამას მოყვება დამატებითი საჩუქრები თქვენს ცხოვრებაში. რა თქმა უნდა, ეს იმიტომ კი არ უნდა აკეთოთ, რომ ეხლა საჩუქრები მოყვება ამას. გააკეთეთ იმიტომ, რომ ეს თქვენი ცხოვრებისთვის არის უკეთესი და თქვენს განვითარებას განაპირობებს ეს ყოველივე. ეს ძალიან მიყვარს არკანი Mirrors, პირდაპირ გვესაუბრება ზუსტად იმაზე, რაც წეგან გითხარით, რაც ზემოთ არის, იგივე არის ქვემოთ, გვეხმიანება ვარსკვლავის არკანი, აქ ქვია როგორც Wave Shower. ანუ ეს არის რაღაცა გზა, რომ აი ღვთიური მადლი მოდის შენკენ, როგორც იტყვიან. ანუ ყველა ის გავლენები, რაც ზემოთ არის, ძალიან საგრძნობი იქნება თქვენთვის მატერიალურ პლანზე და ამავდროულად თქვენი გაცემული ენერგიაც პლანეტაში კარგად იქნება დაფიქსირებული და მოყვება შესაბამისი შედეგიც, ამიტომ გეუბნებით გამოიყენეთ ეს პერიოდი მაქსიმალურად თქვენთვის სასარგებლოდ. ამაზე გვესაუბრება ჩვენი ორაკული The Temple of Fire. ზუსტად ეს არის. წარმატებებს გისურვებთ. მე კიდე გემშვიდობებით, არ დაგავიწყდეთ დაკომენტარება. პირადი ინდივიდუალური კონსულტაციებისთვის მომწერეთ Instagram-ზე, WhatsApp-ზე ან Viber-ზე, პირად შეტყობინებაში. მე კიდე გემშვიდობებით, დროებით.